მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის GT channel და დღეს გთავაზობთ ორ ამანათს. ამანათები გამოიყურება ასე. ესეც მეორე. რაც შეეხება შემცველობას, ამ ამანათში არის ტელევიზორის პულტები, საერთოდ პულტების, ეგრეთ წოდებული პულტების პარკები, თერმული პარკები. თუ როგორი პარკები აუცილებლად სურათსაც დავდებ ვიდეოს ნელობისას. რაც შეეხება ფასს. ფასი აქციის ფარგლებში შევიძინე სამანათი და ღირდა 59 ცენტი და ამ წუთისთვის მაღაზიაში ღირს 85 ცენტი. მეც ვერაფერს ვერ ვიტყვი ამ ნივთზე, ჩამოვიდა დაახლოებით 20-25 დღეში. შიგნით შემცველობასთან დაკავშირებით, გახს შემდეგ ნახოთ. გადავდოთ ეს ნივთი, რაც შეეხება ამ ამანათს. ეს ამანათი მოდიოდა დაახლოებით 26 დღე, როგორც ხედავთ. ამ ამანათში არის მიკროჯეკის გამანაწილებელი. თუ როგორი გამანაწილებელი, ასევე სურათზე შეგიძლიათ ნახოთ. აქციის ფარგლებში შევიძინე სამანათი და ღირდა 57 ცენტი, ხოლო ამ წუთისთვის ღირს 99 ცენტი. ამანათებზე მეც ვერაფერს ვერ ვიტყვი. მოდით გავხსნათ. რამეთ გავხსნათ, ეს გავხსნათ. ისეც მეგობრებო. მეკმეტი არაფერი არა. ესეც მიკროჯეკის გამანაწილებელი. როგორც ხედავთ, მიკროჯეკს აერთებთ ნებისმიერ მოწყობილობაზე და ამ ადგილზე შეგვიძლია შევაერთოთ ორი ყურსასმენი. რაც შეეხება ხარისხს, არის ნორმალური ხარისხის, ეს არის პლასმასი, მყარი პლასმასი. საკმაოდ კომფორტულია, რადგან თხელია ძალიან. მავთული არის ძალიან რბილი, არ ვიცი რამდენი ხანი შეიძლება გაძლოს ესეთ რბილმა მავთულმა, უცებად გამოყენების შემდგომში აუცილებლად დავწერ გამოთქვამ ჩემსას. რაც შეეხება თავს, თავი დაფარულია პარკისგან, მოდით მოვხსნათ. ეს დაწესებული. ხარისხზე პლასმასი, კარგი ხარისხისა, როგორც ხედავთ. ერთადერთი რაც არ მომეწონა ამ ნივთის შესახებ, ეს არის როგორც ხედავთ, მავთული არ არის კარგად დამაგრებული თავში და ადვილად შეიძლება დაზიანდეს. ესე გამოიყურება მთლიანობაში ნივთი, როგორც ხედავთ. მეც ამ ნივთის შესახებ ვერაფერს ვერ გეტყვით. ლინკს აუცილებლად და ფასსაც აუცილებლად დავდებ განხილვაში. დანარჩენი და მუშაობის თავაზე მუშაობს თუ არა, აუცილებლად კომენტარებში დავწერ. მოდით ეს გადავდოთ. ახლა გავხსნათ მეორე ამანათი, როგორც გითხარით, აქ არის ეგრეთ წოდებული პულტების პარკები, თერმული პარკები და მოდით ვნახოთ როგორია ეს პარკები. ეს ფრთხილად გავხსნათ. ისიც მეგობრებო. ესეც თერმული პარკები პულტებისთვის. როგორც ხედავთ, შეფუთვაში არის 5 ცალი.
როგორც გითხარით, ამანათი ღირდა 59 ცენტი, როდესაც შევიძინე აქციის ფარგლებში, ამ წუთისთვის 85 ცენტი ღირს, მაგრამ თუ საიტზე მოძებდით, მე ამის ბმულს აუცილებლად დავდე, სადაც შევიძინე განხილვაში, მაგრამ თუ კარგად მოძებნით კონკრეტულად AliExpress-ზე, შეძლებთ უფრო იაფად ნახოთ აქციის ფარგლებში. შეფუთვა ესე გამოიყურება, როგორც ხედავთ, ჩინური წარწერები ყველგან. 5 ცალია, აი ზომა როგორც ხედავთ, 110 მმ 270 მმ-ზე. ხედავთ წარწერებს, თუ გაინტერესებთ. მეც ვერაფერს ვერ ვიტყვი, მოდით გავხსნათ თვითონ ეს არკი. ხსნება აქედან. მეტი არაფერი არ არის აქ. ესეც პარკები, თერმული პარკები. წლის თუნდა იყოს 5 ცალი და როგორც ხედავთ 5 ცალია. საჩვეულებრივი პარკებია, არაფერი განსხვავებული, განსაკუთრებული. ერთადერთი ის ფუნქცია აქვს, რომ არის თერმული. მოდით მე დავასტოპებ, დაგიბრუნდებით 1 წუთში და ნახოთ პროცესი თუ როგორ კეთდება ეს პარკი ეგრეთ წოდებულ პულტებზე. ესეც მეგობრებო პულტი და მოდით ნახოთ თუ როგორ კეთდება ეს პარკი ეგრეთ წოდებულ პულტზე. ამისათვის საჭირო არის ეგრეთ წოდებულ ფენი, რომელიც უნდა დააყენოთ მაქსიმალურ ტემპერატურაზე და ნახოთ თუ როგორ კეთდება. მოკლედ მეგობრებო, ასე გამოიყურება პულტი პარკის გადაკვრის შემდეგ. ხედავთ, კარგად არის. ერთადერთი რაც არ მომეწონა, რა თქმა უნდა, ეს ამას ვერ გავექცეოდეთ, ეს თავი, რომელიც ალბათ სავარაუდოდ ჯობია მოვაჭრათ. დანარჩენი მოკლედ შემიძლია გითხრათ, რომ კარგად გააკეთა და ღირს შეძენა ესეთი ნივთის AliExpress-ზე მაგალითად. ესეც ასე. ამ ნივთის ბმულს აუცილებლად დავდებ განხილვაში. ასევე ფასაც დავდებ. გირჩევთ შეძენას, ფასიდან გამომდინარე ძალიან ძვირი არღის. დღეისთვის სულ ეს იყო მეგობრებო, მოეწონეთ ეს ვიდეო, გააზიარეთ ჩვენი არხი. მადლობთ რომ გიყურებთ. კარგად ვსანდებოდეთ.
Bye.